თქვენ გაგძლებთ თქვენ არ არის საჭირო შეურაცხყოფა არა უბრალოდ ვიდეო რომ მოვიწოდეთ ეს იყო ძალიან ცუდი მოსაზრება იგივე გამგებელი დგას კაცი და აგინებთ დედას იქ და ნუ რა ვიცი ხა კი ვაგინებთ დედას და არა პარტიზანი მებაღე და მერს შორის ხო პარტიზანი მებაღე 2012 წლამდე გეძინათ უკაც რა ვა არა ყნაურობდი რა თქვენი საქმეა რა საკეთებდი 2012 წლამდე რა თქვენი საქმეა აი თქვენ სასად როგორ შეიძლება ხო და არ შეიძლება თქვენთან ლაპარაკი ნამდვილად არა ნუ ახლა რა მოდით ხალხო ნატას მოусმინოთ იმედი მაქვს ხო ისეთ ტელევიზორში და გიშვებდნენ ისეთი ხო და არც მინდა რომ ძალიან ხო ძალიან ხოთ არ მინდა ხა ბატონ ნატა თქვენი პოზიციაა არა რომ გაიჩეხა ხები იუსტიციის სახლი რო აშენდა სკვერი რო დაინგრა და ხესად იყავ გამანებეთ მე რატომ უნდა ვყოფილიყავი მე არ ვარ პარტიზანი და მე ვიყავი მაშინ პარტიზანი და მართლა ვთქვაობდი არ მეცალა ამიტომ რა თქვენი საქმეა ხა გადახსენდა ხე არა მიშა მიგზავნის ოდესიდან ჩემოდნით თქვენ მე არ მიხსენები აქ აბა რა სასურველოს ლაპარაკობთ არ გვინდა ამ ტონალობაში საუბრო ხა ბატონ